უрасორმოცი და 3 ათასილ არის მითვისების ბრალდება თავდაცვის სამინისტროს სამხედრო პოლიციამ სამხედრო სამეცნიერო ტექნიკურ ცენტრ დელტას მიერ დაფუძნებული. სამშენებლო კომპანიამ შენებელი 2011 საფინანსო განყოფილების უფროსი და ამავე კომპანიის არქიტექტურ დიზაინერი დააკავა. მათ 7-დან 11 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. უშაობდა რას ფინანსური სამსახურის უფროსად არქიტექტურ დიზაინერის სახელფასო აგარიშზე. ყოველგვარი მოტივაციის გარეშე ირიცხებოდა დიდი ოდენობით თანხები, რომელსაც შემდგომ მიიწევდნენ. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 192 მუხლის მესამე ნაწილით, რომელიც გულისხმობს სხვის მოძრავი ნივთის მიიწევება გაფლანგვას დიდი ოდენობით და სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით.